Nika Guaramias sakme politikurad motivirebulia. Daskna amis shesakheb sakhalkho damtsvelma mas shemdeg gasajarova, rats tavari arkhis dampudznebli sakme sheistsavla. Tavari kirats Nino Lomjaria moklevis shedegad dadgina aris is rom Nika Guaramias mimart Evrokonventsiis 18-e mukhli dairgva. Ombudsmenma sakartvelos prezidents Nika Guaramias shetsqalebisken moutsoda. Ert-ert polo gadatsqetileba chemi iqo is rom chveni sakmis shestavlis shedegad sakhalkho damtsvelma dadgina rom Nika Guaramias sakmeshi arsebobda პოლიტიკური მოტივები და ეს მოტივები აჭარბებდა სამართლებრივ მდგენელ სამსაქმეში. Რას ნიშნავს ევროპული კონვენციის 18-ე მუხლის დარღვევა, იურისტები დეტალურად განმარტავენ. ეს მუხლი გულისხმობს, რომ კონვენციით გათვალისწინებული მიზნების გარდა, პირისუფლებების შეზღუდვა სხვა მიზნებით დაუშვებელია. ეგრეთ წოდებულ სხვა მიზნებში კი სწორედ პოლიტიკური მოტივები იგულისხმება და ნიკა გვარამიას იურისტების შეფასებით სწორედ პოლიტიკური მოტივით აქვს თავისუფლება შეზღუდული, რადგან მის საქმეს სისხლის სამართლებრივი მდგენელი არ გააჩნია. მეთვრამეტე მუხლი კონვენციის არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გარანტია, რომელიც მთლიანად ასე ვთქვათ, კრავს ერთობლიობაში აი მოვალდებულებებს და მიზნებს, რომელიც კონვენციაში არის ჩადებული და ამბობს, რომ გარდა იმ მიზნებისა, რომელიც კონვენციით არის გათვალისწინებული, დაუშვებელი არის უფლებების შეზღუდვა სხვა მიზნებით, სხვა მიზანში იგულისხმება პოლიტიკური მოტივები. მთლიანად საქმე დაწყებული გამოძიებიდან დამთავრებული ორივე ინსტანციის სასამართლოს განაჩენით არის პოლიტიკურად მოტივირებული და ეს მოტივები გადაწონის სამართლებრივ მდგენელს. ევროკონვენციის 18-ე მუხლი კავშირშია ამავე კონვენციის 5-ე მუხლთან, სადაც დეტალურადაა აღწერილი, რა შემთხვევაშია დაშვებული პირისთვის თავისუფლების უფლების შეზღუდვა და ის დაუშვებელია პოლიტიკური მიზნებით. ნიკა გვარამიას საქმე, რომ სწორედ პოლიტიკური მიზნებითაა წარმოებული, ამაში ეჭვი არ ეპარებათ არც იურისტებს და არც დასავლელ პარტნიორებს. ერთადერთი, ვინც ამას არ აღიარებს, სასამართლო სისტემაა. ამიტომ იურისტები მესამე სექტორიდან თვლიან, რომ სასამართლო სისტემა მედია მენეჯერის საქმეს სამართლიანად მხოლოდ იმ შემთხვევაში განიხილავს, თუ ამისთვის ხელისუფლების პოლიტიკური ნება იქნება. ეს დასკვნა არის, რა თქმა უნდა, მორიგი დადასტურება იმის, რომ ნიკა გვარამიას პატიმროვას უბრალოდ არავითარი სამართლებრივი საფუძველი არ გააჩნია და მეტიც ეს პროცესი არსებითი დარღვევებით წარიმართა. ამ ყველაფერს რამდენად გაითვალისწინებს ჩვენი სასამართლოების სისტემა, მე ალბათ ამის ვარაუდი გამიჭირდება, იმიტომ რომ თუ პოლიტიკური ნება არ იქნება, რომ ნიკა გვარამია გამოუშვან, ეს უბრალოდ არ მოხდება. უფლებადამცველები აპირებენ სახალხო დამცველის დასკვნა ზემდგომ ინსტანციაში და თუ საჭირო გახდება, უკვე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოშიც მტკიცებულებად წარმოადგინონ. მესამე სექტორში ამბობენ, რომ სტრასბურგის სასამართლოსთვის ეს დასკვნა მნიშვნელოვანი მტკიცებულება იქნება. მით უფრო იმ ფონზე, როცა კრიტიკული მედია მენეჯერის პატიმრობაზე არაერთი შეშფოთება გამოთქვეს ქვეყნის დასავლელმა პარტნიორებმაც და ნიკა გვარამიას მიმართ გამოტანილი განაჩენი ცალსახადაა აღქმული ქვეყანაში მედიის თავისუფლების შეზღუდვის ინდიკატორად. იმ შემთხვევაში თუ უზენაეს სასამართლო არ გაითვალისწინებს და ხელმძღვანელობაში არ მიიღებს ახალხო დამცველის შეფასებას, ბუნებრივია რჩება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. მისი ერთ-ერთი ფუნქცია არის ის, რომ შეეფასოს რამდენად იყო იმ კონკრეტულ საქმეში ადამიანის უფლებათა დარღვევა და იმ შემთხვევაში თუ დადგინდა ნიკა გვარამიას შემთხვევაში საქმეში ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის 18-ე მუხლის დარღვევა, ბუნებრივია ეს იქნება უკვე ეროვნულ დონეზე საქმის გადასინჯვის საფუძველი. Რა სცენარი შეიძლება განვითარდეს მოვლენები ომბუდსმენის დასკვნის შემდეგ? ადამიანებს, ვინც წლების განმავლობაში მუშაობდნენ სასამართლო სისტემაში და ყველაზე უკეთესად იციან, რა ხდება სასამართლო უწყებაში, იმედი არ აქვთ, რომ უზენაესი სასამართლო წინა ინსტანციების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას შეცვლის. ყოფილი მოსამართლეები სტრასბურგის სასამართლოს ელოდებიან, რომელმაც ომბუდსმენის დასკვნის საფუძველზე და არა მხოლოდ ნიკა გვარამიას საქმეზე დარღვევა უნდა დაადგინოს და გადაწყვეტილების გადასინჯვა უკვე ეროვნულ სასამართლოებს დაავალოს. ასეთ შემთხვევაში ქართული ოცნების ხელისუფლებაც და სასამართლო სისტემაც იძულებული გახდებიან ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება გაითვალისწინონ და ნიკა გვარამია პატიმრობიდან გაათავისუფლონ. თუმცა მანამდე ყოფილი მოსამართლე პრეზიდენტს მოუწოდებს გამოიყენოს მის ხელთ არსებული უფლებამოსილება და კრიტიკული მედიის ხელმძღვანელი შეიწყალოს. ნიკა საქმე არის გვირგვინი იმ აღვირახსნილი დევნისა, რომელიც საერთოდ კრიტიკული მედია საშუალებების მიმართ, რომელსაც აწარმოებს ქვეყნის ხელისუფლება. ის იყო და არის ძლიერი ოპონენტი ამ ხელისუფლებისა, როგორიც ძალაუფლებას ჩაგვაუჭებულ სუსტ ხელისუფლებებს არ უყვართ. ამის მოლოდინი გულსაბათო გეთხათ, არ მაქვს მხოლოდ სურვილი, მაქვს სურვილი შეიძლება გამოხატო, რომ ან უზენაესი სასამართლო ან პრეზიდენტი
მიიღებს შესაბამის ზომებს, ყველა მოქალაქეს აქვს უფლება მიმართოს ქვეყნის პრეზიდენტს და მას აქვს ვალდებულება გულისხმობით მოგვისმინოს. ამ წუთში როგორც იურისტის ვეტყვი, რომ მას აქვს ყველაზე მყარი და საკმარზე მეტი საფუძველი საიმისოდ, რომ გამოიყენოს შეწყალების ინსტიტუტი. ევროსასამართლომ მეთვრამეტე მუხლის დარღვევა წარმატებით დაადგინა უკრაინელი, აზერბაიჯანელი, ქართველი, თურქი და რუსი ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკოსების, მათ შორის უკრაინის ყოფილი პრემიერ-მინისტრის იულია ტიმოშენკოს და ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის იური ლუცენკოს საქმეებში. იგივე შეიძლება ითქვას აზერბაიჯანელი ოპოზიციონერი პოლიტიკოსის ილგარ მამადოვისა და საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ივანე მერაბიშვილის, აგრეთვე რუსი პოლიტიკური აქტივისტის ალექსეი ნავალნის შემთხვევაშიც. სახალხო დამცველის დასკვნა სამი დღის წინ გამოქვეყნდა. ახლა ნიკა გვარამიას ადვოკატები სასამართლოსთვის მის მტკიცებულებად წარდგენის პროცედურებზე მუშაობენ. უნდა აღინიშნოს, რომ ნიკა გვარამიას кейსი არის მეორე შემთხვევა, როცა ომბუდსმენის ინსტიტუტმა ევროკონვენციის მეთვრამეტე მუხლის დარღვევა დაადგინა. აქამდე ამგვარი დასკვნის მხოლოდ ერთი პრაქტიკა არსებობდა და ის ეგრეთ წოდებული კარტოგრაფების საქმეა.